პოპულარული იმით ვიდა, რომ ბიზნეს მოვუკიდე ხელი 74 წლის ასაკშია. მე ვარ ლაურა კუჭუხიძე, 74 წლის. ვარ სპეციალობით ბუღალტერი. დავიბადე ყვარეში ვცხოვრობ. 25 წელი ვიმუშავე, ჯერ რიგით ბუღალტერად, შემდეგ მთავარ ბუღალტერად და ამიტომაც ადვილად გავართვი თავი ამ ჩემ ბიზნესს, რო იტყვია. ჩემი დილა იწყება 6 საათზე. ჯერ პირველ რიგში წნევა უნდა გავიზომო, აუცილებლად წამლები უნდა დავლიო. მერე შევიდე წიწილებს მივხედო და მერე შემოვდივარ ბაღჩაში, რომ ბაღჩას მივხედო. მერე სახლის საქმე, ოჯახის საქმე, დავისვენებ ცოტა ხანი, შეიძლება ცოტა ხანი წაუძინო კიდევაც და მერე ისევ საღამოთი გავშემოვდივარ. ამინდორი, ლომაც დავრგე, ლობიო, იქით კიტრი. აქეთ წიწაკა და ბადრიჯანი, მართალია ცოტა სიტყვამ დაგვაგვიანა, მაგრამ ყველაფერი რაც შეიძლება, ყველაფერი გვიდგა, ყველაფერი მიდგა, ყველაფერს უვლი. ესე მგონია, რომ ფიზიკური შრომა არის ადამიანს აჯამრთელებს, დამიჯერეთ რა, აჯამრთელებს. ეხლა ძალიან მომეტებულიც შეიძლება არ იყოს კარგი, მაგრამ განსაკუთრებით არის გულისთვის კარგი ფიზიკური შრომა. რომ მივდივარ ხომ ექიმთან და გადამიღებენ იმას, კარდიოგრამას და იმას, ეხლა გული ჯამრთელი გაქვს, ყველა მეუბნება, მაგრამ ეს სახსრები კი მაწუხებს. სახსრებისთვის არ არის კარგი ფიზიკური შრომა, რა ვქნა, ერთისთვის კარგი, მეორისთვის კი არ ვარ. სიამოვნებს, ეს ნამდვილად სიამოვნებს. აი აქ მუშაობ, ვეტყვი ხოლმე ჩემ თქმაში, აი ბაღჩაში მუშაობა უფრო მიყვარს, ვიდრე გარეთ სახლის საქმე. აქ აი მე მაგალითად ნევროზი მაქვს, საერთოდ ნევროზული ვსავდა. ცუდად რო ვარ, შემოვდივარ ბაღჩაში და რომ იქ ბალახს ამოვგლეჯავ, იქ რაღაცა და კარგად ავხდები მაშინ, აი გადამივლის ხოლმე. სადამდესაც შემეძლება ბაღჩა ბოსტანს არ მოვეშვები რა. ბაღჩა ბოსტანი უნდა მოვიყვანო ხოლმე. დაისვენე, მეუბნე ნეტა რა ძალა გადგა, ზოგი ვეტყვის ხოლმე, ნეტა რა ძალა გადგა, ნეტა რა ძალა. მე პირიქით ეს სიამოვნებს, ნამდვილად სიამოვნებს, რასაც ვაკეთებ. გავიგეთ, რომ გრანტი, ევროკავშირის გრანტი იყო. დავინტერესდით. პროექტი გავაკეთეთ მარწყზე, იდეა დავწერეთ მარწყზე, გამიმართდა. მართლა არ მეგონა თუ პენსიონერებს თუ დაგვაფინანსებდნენ, მაგრამ იდეაში დავწერე მე რომ მართალია მე და ჩემი მეუღლე პენსიონერები ვართ მეთქი, მაგრამ ჯამრთელები ვართ და შეგვიძლია შრომა მეთქი და თან მარწყ არავის არ აქვს. კიდევაც მივიღებ მეთქი მონაწილეობას და თუ კი დამაფინანსებენ რა. არასოდეს არ მქონია სურვილი რომ ქალაქში წავსულიყავ. აქ იმიტომ მიყვარს რომ გამოვალ იქ ბაღჩას გადავხედავ, იქ იმას იქ ჩაკეტილები რო არის, ჩაკეტილი ცხოვრება როა მე არ მიყვარს იმათ ჩაკეტილი ცხოვრება. თან არის ისა სულ ყველანი რა ვიცი მე არ მიყვარს იმიტომ რომ სახლში არავის სულ ყველანი მუშაობენ, მირბიან, მორბიან, ერთი სამსახური, მეორე სამსახური. სახლში არავინ არ არის საერთოდ. ქალაქი რთულია უფრო. აქ კიდე მე თავისუფლად ავგზნობ თავს მშვენივრად. ძალიან ბევრ ამას მივახცევით ევროპული დახმარებით. ძალიან მუშ. განატყვილად ავთქვი რომ ისა კიდე მივიღებ მონაწილეობას. რატომაც არა, მარანზე მივიღებ მონაწილეობას. ცხოვრება ხო წინ წავა. ხო ცოტა გაუმჯობესდება ჩვენი ცხოვრება რა. პენსიაც კიდე სხვაგან თუ ევროებია. მეც მინდა ჩვენც გვინდა რომ ევროები გქონდეს პენსიები, რატო არ გინდა?